უსაფრთხოების მთავარი იარაღი ცოცხალი ძალაა. ჯარისკაცი, რომელიც საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავს ქვეყნის ინტერესებს, ამიტომ მას სახელმწიფო განსაკუთრებულად უფრთხილდება, ან უნდა უფრთხილდებოდეს წესით. Მაგრამ როდესაც მთავრობა საკუთარ თავში ვერ გარკვეულა, ამ დროს რიგითი ადამიანები და რიგითი ჯარისკაცები იჩაგრებიან. Nahed, Murman Dumbadze, 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის იბრძოდა და ოკუპანტების ხელში ტყვედ ჩავარდა. Ვინაიდან საკუთარი სახლი არ ჰქონდა, წლების შემდეგ თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა მის ოჯახს საცხოვრებელი გადასცა. Ჯარისკაცს გასაღებიც კი მისცეს და ის უკვე ბინის მოწყობით იყო დაკავებული, როდესაც მინისტრი მოულოდნელად შეიცვალა. Თავდაცვის ახალმა ხელმძღვანელობამ განაცხადა, რომ არანაირი ბინა Murman Dumbadzes არ ეკუთვნის, იმისთვის რომ მის ოჯახს საცხოვრებელი დაემსახურებინა Dumbadze ომის დროს ან უნდა დაღუპულიყო, ან უნდა დასახიჩრებულიყო, რომელიმე კიდური უნდა დაეკარგა, ან უნდა დაბრმავებულიყო, ან ბინის გადაცემა წინასწარ უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული კონტრაქტით. Ამიტომ ჯარისკაცს თავდაცვის მინისტრის მიერ ნაჩუქარი სახლი ისევ თავდაცვის სამინისტრომ წაართვა და მკაცრად გააფრთხილა, რომ არც კი გაებედა ბინაში შესვლა. საცხოვრებელი დღემდე ჩაკეტილი და ცარიელია, მას არც Murman Dumbadzes აძლევენ და არც ვინმე სხვას, მიუხედავად იმისა, რომ ბინას 1000-მდე სამხედრო ოჯახი ელოდება. ხარა, დავაი, ხარა, შენი დედამო. Ძალიან საწირე საჭიროდენ. Ცემდნენ, გვაწამებდნენ, არ გვაჭმევდნენ, წყალსაგვალებდნენ. არ შეიძლება სახი რომ არის აღსაზრდელი, ნუბაზე პატარა ოთახში ვიყავით 9 კაცი, ჩვენ ქართველები. Nu știu, mi-au dat cu toate cazurile din COVID și nu știu, cum se întâmplă. Cartul web s-a plăcut să aibă tari helit at hrevinebe. Internetul am să hăl zode bit oriat as roat als gantav se bu video și ertertic aprali Murman Dumbadzea. Hes, ai ramde în cele ca video cu roat, cu atât de bihom, ne-ți hăt el dai tro, ce în video bisuis masaru urebine. Ar și uche dau să ai tot. Murman Dumbadze mtroeba și tertmetit regadara. Am crezut că am suar în condestit. Am crezut că ți-ai văzut motivele otrive. Ratul este rodios, ca cum zic, sau el a stat autos în ziua lui. Martul meu da. Zog staționabil ți-ai autos, zog mom de un odor abis. Tvoi de grudușa urși un curnal este și ebule bamistes. Cu da matara vezi o ceamezina. Uite, bagmov cindiro, kide vikavik. Dar mi-e rusa damice, e smașin. E si dar pomul ăsta, e si rusa mieta. Ar mă uit când eu tot bicui au și zmar. Tot dau arte, hele, ce am sinat, ce am scam, ce am sinat, ce am sinat, ce am sinat. Zaus ma tare pe sinat, zaus ma tare pe sinat, zaus ma tare pe sinat. Hot, am o hotă, scasă, rașu, bidom, să da. Rota mina, ha, hele, bișe, hele, nu da. Bistarul, joa, scasă, zic, am. Psihologiuri traume bizgarda, tremdiat suhebstek idevu pro urtul deba fizicuri traume bi. Pe urici lobo, tauze, celze, muhlebze, aia cuevze, ide, es plac sangne sokvir traumden, mișe decat. Tabdat sui sa ministru și utre sex sac marisi arariso. Opil sam hedromo sam sahures, țina ministri smirșe pirebuli binis misarebat. Ეს anuk e დასრულებულ კონტრაქტში უნდა ჰქონოდა მითითებული, ან იქ ცხინვალის მისადგომებთან უნდა მომკვდარიყო. Არსებობს კიდევ რამდენიმე ან. Კიდურების ამპუტაცია, ან დაკარგეს მხედველობა, ან დაუდგინდათ მათკვეთად გამოხატული შესაძლებლობის სტატუსი. Რამდენადაც მურმანს ხელი, ფეხი და მხედველობა არ დაუკარგავს, 2011 წელს სამხედრო კონტრაქტის ამოწურვის შემდეგ შეიარაღებული ძალებიდან წასული ჯარისკაცი კვლავ არმიაში დააბრუნეს, ამჯერად სამოქალაქო შტატით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. ის ბათუმში ცოლთან და ორ მცირეწლოვან ბავშვთან ერთად პატარა ბინას ქირაობს. Ფანჯარა ისეთი დამპალია მაქრო, ზოგჯერ გაღებაც კი მეშინია. Morielebi, უკვე რამდენჯერ ნახე, შიშით არ ამძინავს ხოლმე ბავშვ, ჩემ თავს აღარ ჩვევი ბავშვს არ უკბინოს. სადაც ნესტია, იქა ის არ აქვს მორიელი. ნესტიანი ბინა ცუდად მოქმედებს მათ უფროს ასთმიან შვილზე, რომელსაც არდადეგებზე სოფელში ნათესავებთან უშვებენ. Სამდა ხან ისეთ კომარო შედის, რომ თუ ექიმამდე არ მივიყვანე, ან ექიმ არ მოვიდა, შეიძლება დამიხჩოს. Мама და მამაც ჭამს ხო? Ჯერ კიდევ შარშან საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება მათთვის მიუწვდომელი ოცნება არისო. Ამისთვის ერთადერთი საბუთი აქვთ მინისტრის სიტყვა. Ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაიმე ფართი გამოგიძებნოთ, რომ თქვენი ჭერი გქონდეთო. ერთი თვე თქვენ ახევარი ესე გავიდა დრო, რომ დაგვირეკეს და გითხრეს, რომ წამოდით ფართი უნდა გაჩვენოთ.
Augusto Somis monatilem parti amdgomare obașinăha. Ramodeni me dreși unda șeusului cal bineș. Îmi se xarul lipte, îmi mitui cal magram. Cu ertit eli brunde barom dres aranairi imediat gara maxucoe. Te cadam nici ore scola nairi imediat. Ce mi se mai ocolă sare cu tine spina. Ordan dumnezeu zis a dimineață am însos este arie boli tade boli ba bine dacă copilul băsne dacă ușire bit arca uția. Și să vă mișcate tade am însos are covade boli are rescovade boli. Auzindu-vos, patronul urman a dumbadze, s-a scobelit, s-a comit. Aghiarebul valdebulebași gapormebul sabutebs gulis hmoben. Sabutiki veriar sebebda, ikamde vidre binar da srul deboda. Binis da srul lebișem de ki, uțrebis hopili hemzvaneli ramdeni mekuirași gadatga. Sragața tehnică s-a githebze camoki deba, ubral s-a sacilu amatim hudanim, trogi de vertical bicahi, tu mati problema iseris rom kagaldi veri poves, tavoce ofzile cecunan is kagaldi. Amitom tavar kithoze unda gastem pasuhi. Dumbadzes, Augusto Somist Hoes, Ikutnistuara, Sahemzi Pozgan, Talian Pataras, Achukari, Imisatusrom, Isishulebe, Kuchashi Arizer de Bodnen, Imisatusrom, Hola Sanhodrom Samsahure, Mitsodes, Romati Samsahuri, Pasteba, Rogurceudzi, Sahemzi Poz, Hola Persaketev, Samda Pasebistus. Problemi cu Gasahevi, Marto, Sabutev și Kiera, Tavat Gasahev și Ca. Am venit să ce unor tipuri mire buli, da mi-o ori informire buli, Gasahevi, am două targete să-mi iau, am o jas. Ai, Aristuara este Gasahevi. Urman Dumbadzes bina daba mahinjaurshi mistses. Tamaris dasakhleba numeri 56. Rogorc saministroshi uzodes satskhovrebeli sadgomi su 36 kvadratuli metria. Sinjao magram azri ara mgonia ro khondes. Aba nakhot. Sinjot. Ai, nahef, hoagasarebi. Ministrii șețului stau nave șețuales binis gasarebiț, talukes, da gamu agres ganshadeba, tura sancție psitualistii nepscanoni, partii tuit neburat da gave bișentuevași. Dumbadze e bism țireț ulili sa remonto samușa oepși, ki arabis gautualistii nebia. Raga cu cine da ketebule? Sareț hisak idi, gamat pobeli, lus, ara, tchilit plus. Lustra uri otahepsi. Kutnilis da sabruneblat, ministrtan shekhvedra ramdenjer mescades. Armi mișves, dar atom armiți. Vera uhtel ubraut, ce mod cu obit camom i conest, au dat visa ministru. Shekhvnen dabali rangi cinovnix. Camom mișvase, sahșu sahlișem od gibarde, batat, hit gagde, psi se gamo uvida. Ertad erti rasat chepirnen, ertic lizgan malubashi kiris gadahta. Ertic mere gavaget. Tu ez bine are me kutnis, mașin kiras ratom ihri, tu sabuzoeli arar se bopsi misa. Nu ar fi ce ne-ți maximaluri ca vagetet, tu că ne-ar sta dar ahart. Ar sta de sabut, iar apeli ar aristo. Haier și dar ce ne-ți mizezat, tab de tui sa ministru și helz copili hanzoanelis genișoare, dar margiu editului Andreevs. Rad o marda asul la tina hida și el ma binis gadat semis biurocratiului procesi mașin. Rodesați partiz gare monte bidan, tanam de bobidan asuande, teli ertit vehconda. Asevi agniș neamen rom sa ministru, mkutnili bini tucă, tras otmut de tecusmeti sam hedrom o sam sahure de agma copila. Cioens vi angarișot. Masem de grad burti da moedani, tab de tui speroși. Levan Izorias Darcea, ucve ertic elițadi Gavida. Mașrat Omaris Dalukuli, Mahinja Ușim Debare, ese grețo de buli sat horebeli sat gomi, ucve tormeti tu e arodesat bina sa ministroscan, kidevc hrasot da atijaris cați tu opiceri elis. Cun șechit hoeps ritoriculi ce mateba. Es buzola arab sarnișnal da. Es troioba arab sarnișnal da. Romul care o albă tu promet ura trebuie să mă coacțe odată, au dat sa ministru, vitre, trei soțhalia, agvista sau mis gmiri, rogoți ma tuți o de bine, se gmiri. Soțhlebi albă, sa ciro agararien. Și când nebuli Adamian, i-am asarat cu sumi, bine sus și buzorita, am pulis, pita, tundat rame, helmu s-a spovat. Bebi buzodiro, ciuen cu opirul tlian, dar ciuen să mă moar taubas. Ardaci rebuda, hirsi, iar asta rebuda, toli s-a zgasla. Omidam tarda magram, murman dumbadze zahla brzola, usamart lobis ina abdek, da gadar cenis tu suzers. Omidam tarda, da riaci scoești, tabze ceris gareșem și dobiseșinia.